Gopi Jana Vallabha Jaya Girivardhari Jaya Girivardhari Yashodanandana Vraja Janaranjana Yashodanandana Vraja Janaranjana Jamuna Tira Vanachari Yamuna Tira Vanachari Jaya Radha Madhava Jaya Kunja Bihari Jaya Radha Madhava Jaya Kunja Bihari Hare Krishna. Hare Krishna. ილა მშვიდობით. ჩემით აღვანით თემა ყველა. Харе Кришна. Примите, пожалуйста, наши поклоны. Мои поклоны тоже. ვაგრძელებთ ჩაიტანია ჩარიტამრიტას, ადი ლილას მეცხრე დჰავი, ტექსტი 42. Продолжаем чтение Шри Чайтанья Чаритамриты, Ади Лила, 9 глава, 42 стих. Jai Jai Shri Chaitanya Jai Nityananda Jai Dvaita Chandra Jai Gaura Bhakta Vrinda Jai Jai Shri Chaitanya Jai Nityananda Jai Dvaita Chandra Jai Gaura Bhakta Vrinda Jai Jai Shri Chaitanya Jai Nityananda Jai Dvaita Chandra Jai Gaura Bhakta Vrinda. Etavad janma saphalyam dehinam iha dehishu pranayartha dhiya vacham sheya acharanam sadam. ყოველი სულიერის ვალია საკვდარი სიცოცხლის, სიმდიდრის, გონებისა და მეტყველების ფასად იშრომოს სხვათა სასიკეთოდ. Долг каждого живого существа действовать на благо других своей жизнью, имуществом, разумом и речью. არსებობს ზოგადად ორი სახის საქმიანობა: შრეია, რომელსაც უმაღლესი სიკეთე მოგვიანებით მოაქვს და პრეია, რომელსაც სარგებელი მოცემულ მომენტში მყისიერად მოაქვს. მაგალითად, ბავშვებს თამაში უყვართ, არც სწავლა და ჰგონიათ, რომ ყველაზე კარგი ამ ხანაგებთან ერთად მთელი დღე დროს ტარებაა. დროს ტარება იქნებოდა. თვით უფალ კრიშნას ტრანსცენდენტულ ბავშვობაში ვხედავთ, რომ მასაც თანატოლ მენახირი ბიჭებთან თამაში ძალიან უყვარდა. საჭმელსაც კი არ უნდოდა სახლში მისვლა, დედა იაშოდას გარეთ გამოსვლა და მისი შინ ძალით შეყვანა სჭირდებოდა. ბავშვს მთელი დღე შეუძლია ითამაშოს, ეს მისთვის დამახასიათებელია. არც ჯანმრთელობა აინტერესებს და არც სხვა რამ. ეს გახავთ პრეია, ანუ სიკეთის მყისიერად მომტანი საქმიანობის მაგალითი. მაგრამ არსებობს აგრეთვე შრეია, რომლის ნაყოფსაც ადამიანი მოგვიანებით ღებულობს. ვედური კულტურისა და ცივილიზაციის მიხედვით ადამიანი ვალდებულია შეიცნოს ღმერთი. ის უნდა მიხვდეს რა არის ღმერთი, რა არის მატერიალური სამყარო, ვინ არის თავად და რა ურთიერთობები აკავშირებს ღმერთთან. ამას ეწოდება შრეია, ანუ საქმიანობა უმაღლესი სიკეთის შესაძენად. Есть два вида деятельности. Шреяс, то есть деятельность, приносящая высшее благо, и преяс, деятельность, приносящая непосредственное благо в данный момент. Например, дети любят играть, они не желают учиться в школе, и им кажется, что играть и забавляться с друзьями день и ночь напролет – цель жизни. Даже Господь Кришна, хотя его жизнь трансцендентна, когда был ребенком, очень любил играть со своими сверстниками-пастухами. Иногда он даже не приходил домой ужинать. Яшоде приходилось идти за ним и силой приводить домой. Ребенок склонен день и ночь играть, не думая о здоровье и других важных вещах. Это пример преяса, Или деятельности, которая приносит непосредственное благо. Но существует также шреяс, деятельность, которая приносит благо по прошествии времени. По законам ведической цивилизации человек должен обладать сознанием Бога. Он должен познать, кто есть Бог, что представляет собой материальный мир, и он сам, и какие отношения связывают его, Бога и материальное мироздание. Это и есть шреяс, забота о высшем благе. შეგახსენებთ, რომ ეს ლექცია არის შრიმად ბჰაგავატამიდან, რო დავამთავრეთ ამის წინ, იქ იყო ბოლო. რა თქვა მე Я напомню, что этот стих из Шримад Бхагаватам, цитата, мы в прошлый раз, когда закончили чтение, там было сказано. მეათე სიმღერა, 22, 35 ლექვსი. Это 10-я песня, 22, 25 стихи. Да. 35. შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს მიერ მოყვანილი ეს ლექსი მიმართულია მხოლოდ ადამიანებისა და არა ცხოველებისადმი, როგორც ეს წინა ლექსში იქნა ნახსენები. სიტყვებით მანუშია ჯანმა, დანაწესები ადამიანთათვის. სამწუხაროდ ჩვენ დროში ადამიანები, რომლებიც კაცობრიივი სხეულით არიან შემოსილნი, ცხოველებამდე არიან დაცემული საკუთარი ქცევის გამო. ესაა თანამედროვე განათლების უდიდესი ნაკლი. ჩვენი დროის განმანათლებლებს არ ესმით ადამიანის სიცოცხლის დანიშნულება. მათ აფიქრებთ მხოლოდ ერთი რამ, როგორ გააუმჯობესონ ქვეყნების და საზოგადოების ეკონომიკური მდგომარეობა. ცხადია, ესეც ესეც საჭირო საკითხებია, ვედურ ცივილიზაციაში გათვალისწინებულია საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა მხარე. სახელო დჰარმა, რელიგია, ართა, ეკონომიკური განვითარება, კამა, გრძნობათა დაკმაყოფილება და მოქშა, განთავისუფლება. ამათგან კაცობრიობის უმთავრესი საზრუნავი უნდა იყოს რელიგია. რელიგიურობა ღმერთის კანონებით ცხოვრებას ნიშნავს. თანამედროვე ხალხმა სამწუხაროდ უარყო რელიგია და მხოლოდ ეკონომიკური განვითარება აინტერესებს. ამიტომ ადამიანები ფულის საშინელად ნებისმიერ ხერხს მიმართავენ. ეკონომიკური მომძლავრებისათვის სრულიად არ არის საჭირო ყველაფრის კადრება. ადამიანს მხოლოდ სხეულისა და სულის საარსებოდ საჭირო ფული სჭირდება. თანამედროვე ეკონომიკურ განვითარებას რელიგიური საფუძველი საერთოდ არ აქვს. ამიტომ ხალხი ვნებებს სიხარბეს და სიძუნწეს დაემონა. ადამიანები უბრალოდ საკუთარ თავში აძლიერებენ რაჯას, ნება და ტამასს უმეცრება. ივიწყებენ რა ბუნების კიდევ ერთ თვისებას, სათვას, სათნოება და ბრაჰმანულ თვისებებს. ამიტომ მთელი საზოგადოება ქაოსითაა მოცული. Данный стих, процитированный Шри Чайтаньей Махапрабху, адресован людям, а не животным. Употребление в предыдущем стихе выражения Манушья Джанма указывает, что эти наставления предназначены для людей. К несчастью, сейчас люди, имея человеческий облик, ведут себя хуже животных. В этом порок современного образования. Современные просветители не знают цели человеческой жизни. Их интересует только улучшение экономического состояния их страны и всего человеческого общества. Разумеется, это тоже необходимо. Ведическая цивилизация не оставляет без внимания ни один из аспектов человеческой жизни, заботясь о дхарме, религии, артхе, экономическом развитии, каме, чувственных наслаждениях и мокше, освобождении. Но в первую очередь люди должны заботиться о религии. Чтобы быть истинно религиозным человеком, необходимо исполнять волю Бога. Но, к сожалению, люди этого века отвергли религию и отдают все свои силы экономическому развитию. Ради денег они готовы на все. Для обеспечения своего благосостояния вовсе не обязательно зарабатывать как можно больше денег, не гнушаясь никакими способами. Человеку нужно всего-навсего столько денег, сколько необходимо для поддержания тела и души. Однако, поскольку в наше время экономическое развитие не опирается на религию, люди стали похотливыми, скупыми и жадными до денег. Они развивают в себе только качества раджаса, страсти и тамаса, невежества, пренебрегая третьим качеством природы, саттвой, благостью и всеми брахманическими качествами. Поэтому в обществе царит хаос. ბჰაგავათამის თანახმად განვითარებული ადამიანის ვალია ისე იმოქმედეს, რომ საზოგადოებას სიცოცხლის უმაღლესი მიზნის მიღწევაში დაეხმაროს. მსგავს ლექსს ვხვდებით ვიშნუ პურანაში, ნაწილი მესამე, თავი მეთორმეტე, ლექსი 45, რომელიც ჩაიტანია ჩაიტანია ამ თავის 53 ლექსია. В Бхагаватам говорится, что любой цивилизованный человек обязан помогать всему человечеству достичь высшей цели жизни. Аналогичный стих есть и в Вишну Пуране 3.12.45. Он процитирован ниже. ნუ ეს კომენტარები ხო რაღაც სასწაულია ძალიან თვით ასე ვთქვათ მნათი კომენტარებია, ბევრი დამატება არ ჭირდება. Эти комментарии потрясающие, они все уже освещают, и никаких добавлений не требуется. ძალიან მომხვდა ყურში ის, რომ ესე იგი ვედურ ცივილიზაციაში არც ერთი ასპექტი ცხოვრების არ არის გამორიცხული, მათ შორის ეკონომიკური. Мне очень значимым показалось упоминание, что ведическая цивилизация уделяет внимание всем аспектам человеческой жизни, в том числе и экономическому развитию. მაგრამ ყველაფერი დგას რელიგიურ პრინციპებზე. Но все это основывается на религиозных принципах. ხო. შემდეგი ლექსი. პრანინამ უპაკარაია յა დევეჰ პარატრა ჩა კარმანა მანასა ვაჩა თადევა მათი მან භავეთ. გონიერი ადამიანის შრომა, ფიქრები და სიტყვები უნდა მოხმარდეს ღვთისთვის სათნო საქმეებს, რომელთაც ყველა ცოცხალი არსებისთვის სიკეთე მოაქვს როგორც ამ, ისე მომდევნო ცხოვრებაში. Своими поступками, мыслями и словами разумный человек должен совершать то, что принесет благо всем живым существам в их нынешней и грядущей жизни. სამწუხაროდ ადამიანებმა არ იციან თუ რა ელით მომდევნო ცხოვრებაში. ამისათვის მზადება გონივრული საქციელია. სწორედ ამაზეა აგებული მთელი ვედური ცივილიზაცია, მაგრამ თანამედროვე ხალხს არ სწამს შემდეგი ცხოვრებებისა. თვით გავლენიანი პროფესორები და მეცნიერებიც კი ამბობენ, რომ სხეული სიკვდილთან ერთად ყველაფერი სრულდება. ამგვარი ათეისტური ფილოსოფია დამღუპველია კაცობრიობისთვის. ადამიანები ყოველგვარი პასუხისმგებლობის გრძნობის გარეშე ათასგვარ ცოდვას ჩადიან. მაშას ამ ლიდერთა საგანმანათლებლო პროპაგანდის გამო ისინი ადამიანად დაბადების დიდ უპირატესობას კარგავენ. უდავოა, რომ ამჟამინდელი ცხოვრების მიზანი სამომავლო ცხოვრებისთვის მზადებაა. ევოლუციის პროცესში სისხლის მრავალი სახეობის და ფორმის გავლით, ჩვენ ბოლოს ადამიანებად ვიბადებით, რაც სამომავლოდ უკეთესი არსებობის საშუალებას გვაძლევს. ეს განმარტებულია ბჰაგავად გიტაში 9.25. К сожалению, люди в большинстве своем не имеют ни малейшего представления о том, что ждет их в будущей жизни. Готовить себя к грядущей жизни – это требование здравого смысла. Но на этом принципе основана вся ведическая культура. Но в настоящее время почти никто в мире не верит в будущую жизнь. Даже видные профессора и другие деятели образования утверждают, что со смертью тела всему приходит конец. Эта атеистическая философия убивает человеческую цивилизацию. Люди бездумно предаются греху, теряя те преимущества, которые дает человеческая жизнь. И виной всему образовательная кампания, которую ведут так называемые лидеры общества. В действительности нынешняя жизнь предназначена для того, чтобы подготовиться к следующей жизни. В процессе эволюции, пройдя через многие виды и формы жизни, мы, наконец, рождаемся людьми и получаем возможность обрести лучшее существование. Это объясняется в Бхагавад-гите 9.25. იანტი დევა ვრატა დევან იანტი პიტრინ იანტი პიტრი ვრატა භუთანი იანტი භუტეჯა იანტი მამ იაჯინო მამ. ნახევარ ღმერთად თაყვანისმცემელნი ნახევარ ღმერთებად დაიბადებიან. სულთა თაყვანისმცემელი სულთა სამყაროში იშვებიან. წინაპართა თაყვანისმცემელი წინაპართა შორის დაიბადებიან. ჩემი უფლის თაყვანისმცემელნი ჩემთან ერთად იცხოვრებენ. მაშას ადამიანს შეუძლია ამაღლდეს მაღალ პლანეტარულ სისტემებამდე, სადაც ნახევარ ღმერთები ბინადრობენ. შეუძლია მიაღთიოს პიტრი-ლოკას, დარჩეს დედამიწაზე ან დაბრუნდეს შინ ღმერთთან. გარდა ამისა, ბჰაგავად-გიტაში ნათქვამია: თյაქტვა დეჰამ პუნარჯანმა ნაიტი მამეტი სორჯუნა. სხეულთან გაღლის შემდეგ ისევ მატერიალურ სხეულში დაბრუნება არ მოუწევს მას, ვინც კრიშნა ნამდვილად შეიცნო. ამის ნაცვლად ასეთი პიროვნება შინ ღმერთთან ბრუნდება. ეს ცოდნა მოცემულია შასტრებში და ხალხს მისი გაგების შესაძლებლობა უნდა მიეცეს. თუ ადამიანი ერთი ცხოვრების შემდეგ ღმერთთან დაბრუნებას ვერ მოახერხებს, ვედური ცივილიზაციის წესებით ცხოვრება მას საშუალებას აძლევს გადაინაცვლოს მაღალ პლანეტებზე, სადაც ნახევარმღმერთები ცხოვრობენ და აღარ მოუხდეს ცხოველის დონემდე დაცემა. თანამედროვე ხალხს არ ესმის ეს დიდი სიბრძნე, რამეთუ სათანადო განათლება არ მიუღიათ და ამიტომაც უარყოფენ მას. ასეთია თანამედროვე საზოგადოების შემზარავი მდგომარეობა. კრიშნას ცნობიერების მოძრაობა ერთადერთი იმედია, მას შეუძლია მოიზიდოს და დააინტერესოს გონიერი ადამიანები იმით, რითაც ცხოვრებაში უდიდესი სიკეთის მოხვეჭას შეძლებენ. Те, кто поклоняется полубогам, родятся среди полубогов. Те, кто поклоняется духам, родятся среди духов. Те, кто поклоняется предкам, родятся среди предков. А те, кто поклоняется мне, будут жить со мной. Следовательно, у нас есть возможность вознестись на высшие планетные системы, где обитают полубоги, и подняться до Питрилоки, остаться на земле или же вернуться домой к Богу. Об этом также говорится в Бхагавад-гите. Найти мам эти сорджуна. Когда тот, кто действительно знает Кришну, покидает свое тело, он не возвращается в этот мир, чтобы снова родиться в материальном теле, а возвращается домой, к Богу. Это знание содержится в шастрах, и людям нужно дать возможность приобщиться к нему. Даже если у человека не получается вернуться к Богу за одну жизнь, ведическая цивилизация дает ему возможность вознестись на высшие планеты, где живут полубоги, а не опускаться до уровня животного. Хотя это великая наука, в наше время люди не обладают этими знаниями, поскольку они не получили должного образования, а то, чему их учили, заставляет их отвергать эту науку. Вот в каком ужасном положении оказалось современное общество. Поэтому движение сознания Кришны – это единственная надежда привлечь внимание разумных людей к тому, что может принести величайшее благо в жизни. თითქოს ეს ძალიან მარტივი ცოდნაა, ხო მართალია, თეორიულად, ანუ ასე ვთქვათ, ძალიან დიდი მათემატიკური ნიჭი და ასე შემდეგ არ გჭირდება, მარტივი დებულებებია. Это кажется такой очень несложным знанием. Здесь не нужны какие-то математические исчисления. Это очень такие простые положения. და ყველამ ჩვენგანმა ვიცით, მაგრამ რამდენად სერიოზულად ვხვდებით ამას მთელი სიღრმით? И каждый из нас как будто знаком с этим. Но насколько глубинно мы это все осознаем? მაგრამ აი ეს რეალიზებული, მაგრამ აჩარია, როგორც შრილა პრაბჰუპადაა, ხო? ის ამას ხედავს და ამის აუცილებლობას გრძნობს მთელი თავისი არსებობით. Но реализованные ачарьи, как Шрила Прабхупада, например, они это видят, и они чувствуют, очень остро чувствуют необходимость в подобном образовании. ამაშია განსხვავება თეორიულ და რეალიზებულ ცოდნას შორის. И вот в этом и есть разница между теоретическим и реализованным знанием. რა ვიცი, ნებისმიერი საუბარი რო წაიკითხოთ შრილა პრაბჰუპადასი, წიგნებზე არ ვლაპარაკობ. ნუ აი ამის სულ ამით ხედავს რა ყველაფერს, აი ამ ჭრილში აბსოლუტურად. Если мы будем читать любые беседы Шрилы Прабхупады, не говоря уже об его книгах, то все в них освещено именно с этой точки зрения. ხო, ამიტომაც ეს არის მთავარი. თეორიულად ამის გაგება ადვილია, მაგრამ ჩვენ უნდა ვეცადოთ სიღრმეში ჩავწვდეთ. И поэтому самым важным является то, что да, теоретически это легко понять, но нужно углубиться и более глубинно осознать это все. ნუ ეს ხდება, როცა აი აჩარიას ლოტოსის ტერფებს აი გულში მართლა მიიღებ და მისი მიმდევარი გახდები. И это происходит, когда ты по-настоящему примешь в своем сердце лотосные стопы ачарьи и станешь его последователем. კარგით, გავაგრძელოთ. Продолжим чтение. Bali manushya amara nahi rajyadhan phala phula diya kari punya uparjan. მე მხოლოდ მებაღე ვარ, არც სამეფო მაქვს და არც სიმდიდრე. ჩემი ქონება მარტოოდენ ნაყოფი და ყვავილებია, რომელსაც ცხოვრებაში კეთილი მიზნებისთვის გამოყენებას ვცდილობ. Я всего лишь садовник. Нет у меня ни царства, ни богатства. Все, что у меня есть, это плоды и цветы, которые я хочу использовать в благочестивых целях. შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუმ, რომელსაც კაცობრიობისთვის სიკეთე სურდა, თავი ღარიბ პიროვნებად წარმოგვიდგინა. ამით მიუთითა, რომ ქველმოქმედი აუცილებელი არ არის იყოს მდიდარი ან გავლენიანი. ხშირად მდიდრებს თავი მოაქვთ, რომ შეუძლიათ სხვებს დაეხმარონ, რათა ხელმოკლედ მცხოვრებს ამის საშუალება არა აქვთ. როცა ხელმოკლედ მცხოვრებთ, ამის საშუალება არა აქვთ. პრაქტიკულ მაგალითად გამოდგება გვალვების გამო ინდოეთში შიმშილობა. მაშინ მდიდართა კლასის ზოგიერთი წარმომადგენელი ამაყად ურიგებს ხალხს საჩმელს და მთავრობასთან ერთად დიდ ღონისძიებებს აწყობს. თითქოს ეს საკმარისი იყოს ხალხის დასახმარებლად. დაუშვათ არ მოვიდა ხორბლის მოსავალი, მაშინ მდიდარი რას შეძლებს? მარცვლეულის მოსავალი ხო მთლიანად ღმერთის ხელშია. თუ წვიმა არ მოვა, არც მოსავალი იქნება, ხოლო ეს გაამპარტავნებული ვითომ და მდიდრებიც ხალხს ვერაფრეს დაურიგებენ. Действуя на благо человеческого общества, Шри Чайтанья Махапрабху говорит о себе как о бедняке, тем самым указывая, что тому, кто хочет заботиться о благе людей, нет необходимости быть богатым. Иногда богачи очень гордятся, что они, в отличие от других, могут позволить себе заниматься благотворительностью. Примером тому могут послужить некоторые богатые индийцы, которые очень гордятся тем, что во время засух в стране организуют раздачу бесплатной пищи, устраивая с помощью правительства грандиозные мероприятия, как будто этого достаточно, чтобы принести людям благо. А если бы зерно совсем не выросло, то что бы тогда они раздавали людям? Урожай зерна целиком зависит от Бога. Не будь дождей, не было бы и зерна, и этим богатеям нечего было бы раздавать. ამიტომ სიცოცხლის ნამდვილი დანიშნულება ღვთების უზენაესი პიროვნების დაკმაყოფილებაა. შრილა რუპა გოსვამი თავის ბაქტი-რასამრიტა სინდჰუში აღწერს, რომ ერთგული მსახურება იმდენად სასიკეთო და კარგის მომტანია ხალხისთვის, რომ მის აღმსრულებელს სიმდიდრე საერთოდ არ მოეთხოვება. შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუმ ბრძანა, რომ ბაქთის, ანუ ერთგული მსახურების კულტის გასავრცელებლად სიმდიდრე აუცილებელი არ არის. ამის გაკეთება შეუძლია ყველას, ვისაც ქადაგების ხელოვნება ესმის, რითაც კაცობრიობას უდიდეს სამსახურს გაუწევს. უფალი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ გვევლენა მებაღედ, რომელსაც სიმდიდრის ნაცვლად ნაყოფი და ყვავილები აქვს. ყველას შეუძლია მათი შეგროვება და გამოყენება და ერთგული მსახურებით ღვთების უზენაესი პიროვნების სათნო ყოფა. როგორც ამას ბհაგავად-გიტაში 9.26 ვხვდებით. Таким образом, истинная цель жизни – доставить удовольствие Верховной Личности Бога. Шрила Рупа Госвами пишет в Бхакти Расамрита Синдху, что преданное служение столь возвышенно, что может принести благо каждому. Шри Чайтанья Махапрабху также провозгласил, что для того, чтобы проповедовать религию преданного служения бхакти в человеческом обществе, не нужно быть очень богатым человеком. Любой, кто знает искусство проповеди, может заниматься этим и нести человечеству высочайшее благо. Господь Чайтанья Махапрабху берет на себя роль садовника, поскольку, хотя садовник человек небогатый, у него есть плоды и цветы. Любой человек может собрать немного плодов и цветов, чтобы своим преданным служением доставить удовольствие Верховной Личности Бога, прислушавшись к совету Господа в Бхагавад-гите 9.26. პატრამ ფუშპამ ფალამ თოიამ იო მე ბაქთია პრაიაჩათი სადაჰამ ბაქთი უპაჰრიტამ აშნამი პრაიათატმანაჰ. უზენაეს უფალს ვერავინ ლმობი ერყობს სიმდიდრით, ანუ დააკმაყოფილებს ფულითა და თუ ძალაუფლებით. სამაგიეროდ ნაყოფის და ყვავილების შეგროვებას და უფლისათვის მათ მირთმევას ყველა შეძლებს. უფალი ბრძანებს, რომ ერთგულებით მირთმეულ ასეთ ძღვენს სიამოვნებით მიიღებს და იგემებს. როცა კრიშნა ძღვენს მირთმევს, მთელი სამყარო კმაყოფილდება. მაჰაბჰარატაში მოთხრობილია ამბავი, როცა კრიშნას ტრაპეზის შემდეგ დურვასა მუნის 60,000 მიმდევარი დანაყრდა. ფაქტია, რომ თუ სიცოცხლით პრანაი სიმდიდრით ართაე, გონებით თეა, ან სიტყვებით ვაჩა ღმერთების უზენაესი პიროვნების სათნოყობას შევძლებთ, მსოფლიოც ბუნებრივად ჰპოვებს ბედნიერებას. ამიტომ ჩვენი მთავარი მოვალეობაა უზენაესი ღმერთის სათნოყოფა ქცევით, საქმებითა და სიტყვებით. ეს ძალიან მარტივია, ვისაც ფული არ აქვს, ის ხომ შეუძლია ყველას უქადაგოს ჰარე კრიშნა მანტრა, ესტუმროს ყველას, მიადგეს ყველა კარს და ჰარე კრიშნა მანტრის გალობა თხოვოს. მაშინ მთელ მსოფლიოში ბედნიერება და მშვიდობა დაისადგურებს. Верховного Господа невозможно удовлетворить богатствами, имуществом или роскошью, и в то же время каждый может собрать немного фруктов и цветов, чтобы преподнести их Господу. Господь говорит, что если это подношение будет сделано с преданностью, то Он примет его и отведает. Когда Кришна ест, весь мир чувствует удовлетворение. В Махабхарате есть история о том, как 60 тысяч учеников Дурвасы Муни почувствовали пресыщение после того, как поел Кришна. Поэтому следует признать тот факт, что если своей жизнью пранаев, богатством артхай, разумом дхьяя или речью вача мы сможем удовлетворить верховную личность Бога, то весь мир естественным образом обретет счастье. Поэтому наш главный долг своими поступками, делами и словами радовать Верховного Господа. В этом нет ничего сложного. Даже при полном отсутствии денег человек может проповедовать всем и каждому мантру Харе Кришна, и тогда во всем мире воцарятся счастье и покой. ნათქვამია, რომ ერთგული სამსახური, ესე იგი მსახურება არ არის დამოკიდებული მატერიალურ პირობებზე. Сказано, что значит, служение преданного не зависит от материальных условий. ანუ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თუ კარგი მატერიალური პირობები გაქვს, იმის კიდევ უფრო მეტად გამოყენება შეგიძლია კრიშნას სამსახურში. И любой человек может этим пользоваться. Но это не значит также, что если у вас вы в хорошем материальном достатке, то вы можете еще лучше служить. თუმცა მთავარი, ესე იგი არსი მსახურებაში არის ფაქტი. ფაქტით თუ აკეთებ, კარგია, კრიშნა მიიღებს. Хотя основным, как бы, моментом в этом служении является бхакти. Если вы исполняете это с преданностью, это служение, то Кришна обязательно примет его. ხო, თუ ესე იგი კრიშნას უნდა შევთავაზოთ საუკეთესო კერძები, მაგრამ თუ არა გაქვს, შეგიძლია ყვავილიც ან ხილიც მიართვა ერთი პატარა ხილი, ოღონდ მთავარია გულით და მიიღებს ამას. Кришне нужно предлагать наилучшие яства. Но если вы такими не обладаете, можно ему предложить маленький фрукт или цветочек. Главное делать это с преданностью, тогда Кришна это принимает. კარგით. მალიხანა ვრიქშა ჰაილან ჰიტა იჩათე სარვა პრანი რუპაკარა ჰაირა ვრიქშა ჰაიტე. თუმცა მებაღე ვარ, მსურს რომ ვიყო ხეც, რამეთუ მაშინ სიკეთეს ყველას მოვფენდი. Хотя я садовник, я желаю быть также и древом, ибо так я смогу принести благо всем. შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ ყველაზე გულუხვი პიროვნებაა კაცობრიობის ისტორიაში, რადგან მისი ერთადერთი სურვილია კაცობრიობის გაბედნიერება. მის მიერ დაარსებული სანკირტანის მოძრაობის დანიშნულებაც სწორედ ეს არის. მას სურდა თავად გამختارიყო ხე, რადგან ეს უკანასკნელი ცოცხალ არსებათა შორის ყველაზე გულუხ არსებად ითვლება. მომდევნო ლექსში, რომელიც შრიმად ბჰაგავატამიდან არის მოყვანილი, 10 22 33, კრიშნა ხოტბას ასხამს ხეებს. Шри Чайтанья Махапрабху щедрее всех, поскольку он желает только одного – сделать людей счастливыми. Его движение Санкиртаны специально предназначено для этой цели. Он хочет стать деревом, поскольку дерево считается самым щедрым живым существом. В следующем стихе, взятом из Шримад Бхагаватам 10, 22, 23, сам Кришна превозносит жизнь дерева. აჰო ეშა მარამ ჯანმა სარვა პრანიუპაჯივინამ სუჯანასიევა იეშამ ვაი ვიმუქა იანთი ნართინა. ერთი შეხედე ტყეებს, რომლებიც ყოველ სულიერ საზრდოთი უზრუნველყოფენ. ისინი ამაოდ არ ცოცხლობენ, ხეების ქცევა დიდი პიროვნებისას ჰგავს, ერთი მთხოვნელიც კი არ მიდის მათგან გაწვრილებული. Взгляните на эти деревья, они дают все необходимое каждому. Их жизнь не проходит зря. Их поведение подобно поведению великих людей, ибо ни один нуждающийся не уходит от дерева с пустыми руками. ვედურ ცივილიზაციაში ქშატრიები დიდ პიროვნებებად ითვლებიან. ვინც მათ რამე თხოვნით მიმართავს, მეფე უარით არასოდეს ιστუმრებს. ხეები ასეთ წარჩინებულ ადამიანებსაა შედარებული. თითოეული ცოცხალი არსება მათგან იღებს ყველაფერს, რაც სჭირდება. ერთნი ნაყოფს კრეფენ, მეორენი ყვავილებს, ფოთლებს ან ტოტებს. ზოგჯერ ზოგიც ძირშიც ჭრის. ხე კი უყოყმანოდ გასცემს ყოველივე არსებულს. В ведической цивилизации кшатриев считают великими людьми, поскольку кто бы и о чем бы ни просил царя кшатрия, он никогда не откажет. Деревья подобны таким благородным кшатриям, поскольку каждый получает от деревьев все, что ему нужно. Одни берут у них плоды, другие цветы, листья или побеги, а третьи даже срубают дерево целиком. А дерево без колебаний дает каждому все необходимое. გუშინ კოპენჰაგენის ცენტრალურ სადგურში იდგა უზარმაზარი ნაძვის ხე. სამწუხაროდ ცოცხალი ახალი მოჭრილი. Вчера на главном вокзале Копенгагена стояла огромная елка, к сожалению, срубленная. ხებთანაც ისევე უნდა მოვიქცეთ, როგორც ნებისმიერ სხვა ცოცხალ არსებას. Мы обязаны обращаться с деревьями таким же образом, как с любым другим живым существом. და შემდეგ შრილა პრაბჰუპადას კომენტარებში წერია: ხეების ჩეხვა ადამიანური აღვირახსნილობის კიდევ ერთი გამოვლინებაა. ქაღალდის წარმოებისთვის ნადგურდება ასობითა და ათასობით ჰექტარი ტყე, ხოლო ქაღალდი ხმარდება ყოვლად უაზრო ლიტერატურას, რომელიც ადამიანების ახირებასა და აკმაყოფილებას ემსახურება. კარგი არაფერი მოელით ქაღალდის ფაბრიკების მეპატრონეებს, რომლებმაც დღეს წარმატებას მიაღწიეს და კეთილდღეობით ცხოვრობენ, მომავალში ისინი პასუხს აგებენ ხეებად გარდასახული ამ ცოცხალი არსებების განადგურებისათვის. И далее Прабхупада тоже пишет. Бессмысленная вырубка леса еще один пример человеческой распущенности. Для нужд бумажной промышленности вырубаются сотни тысяч деревьев, чтобы на полученные из них бумаги ради людской похоти напечатать несметное количество всякого вздора. На свою беду процветающие и вполне благополучные сейчас владельцы бумажных фабрик не знают, что им придется нести ответственность за убийство живых существ, имеющих форму деревьев. არის ეხლა რაღაც კონფერენცია მქონდა კოლეგებთან და ერთ-ერთი დიდი საავადმყოფო ახალი უზარმაზარი აქ, რომელსაც ქვია, ესე იგი უქაღალდო საავადმყოფო. Недавно у нас была конференция с коллегами, и вот там присутствовали и из одной из больниц здесь, которая, довольно-таки крупная больница, которая называется больница без бумаг. ესე იგი არანაირი ბროშურები, არაფრის დაბეჭდვა, არაფრის პაციენტის информация, ყველაფერი ელექტრონულად ხდება. Никаких брошюр они не печатают, и не информируют через документы таким образом пациентов. Все ведется электронным образом. რა თქმა უნდა, მისასალმებელია. Конечно, это нужно приветствовать. კი. შეგნებული ადამიანები ხვდებიან ნელა-ნელა, რომ უნდა მოუფრთხილდეთ ჩვენ პლანეტას და სხვა ცოცხალ არსებებს. Осознанные люди постепенно понимают, что мы должны беречь нашу планету и других живых существ. კარგით, გავაგრძელოთ კომენტარები. შრიმად ბჰაგავატამიდან მოყვანილი ეს ლექსი უფალმა კრიშნამ <clears throat> წარმოთქვა მას მერე, რაც გოპებს სამოსი მოჰპარა. ვასტრაჰარანა ლილა და მეგობრებთან ერთად ხის ქვეშ ისვენებდა. ამით ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ გვასწავლის ვიყოთ ხეებზე უფრო მომთმენნი და მაცავით დიდძულოვანი, რამეთუ ხე მის ჩრდილს შეფარებულ ადამიანს ყველაფერს აძლევს. გასაწვივში მყოფ კაცს შეუძლია მრავალი რამ მიიღოს ხეებისგან და ცხოველებისაგან, მაგრამ თანამედროვე ადამიანები იმდენად უმადურნი არიან, რომ ბოროტად იყენებენ ხეებს და ცხოველებს, მერე კი ანადგურებენ. ეს თანამედროვე ცივილიზაციისთვის დამახასიათებელი ერთ-ერთი ცოდვაა. Данный стих, взятый из Шримад Бхагаватам, произнес Господь Кришна после того, как закончилась лила похищения одежды гопи, Вастрахарана лила. Он обращается в нем к своим друзьям, отдыхающим вместе с ним под деревом. Цитируя этот стих, Чайтанья Махапрабху учит нас тому, что мы должны приносить пользу другим и быть терпеливыми, как деревья, дающие все необходимое нуждающимся. Нуждающийся человек может получить многое от деревьев и от животных, но люди в современном обществе настолько неблагодарны, что используют деревья и животных, а затем убивают их. И это только один из грехов совершенной цивилизации, современной цивилизации. აი ეს ცნობილი ლექსი შიქშაშტაკადან ტრინადაფი სუნიჩენა, იქ აი ხეზეა ზუსტად, ესე იგი ხე ესეთი მომთფენია, რომ სიცივეში, წვიმაში, სიცხეში დგას, მოჭრით დგას, ყველაფერს ითმენს. В знаменитом стихе из Шикшаштаки Тринадапи Суничина там тоже акцент делается на дереве. Дерево настолько терпеливо, что она невозмущенно стоит при дожде, холоде, под палящим солнцем, и даже если его срубят, оно не возражает. Вот настолько это важное качество терпения. კარგით, გავაგრძელოთ. յაგյა კაილაյადი ჩაიტანია მალაკარ პარამა ანანდა პაილა ვრიქშა პარივარ. ხის ვარჯს შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს ერთგულებს ძალიან გაეხარდა პირადად უფლისაგან ამ ბრძანების მიღება. Крона того дерева, преданная Шри Чайтанье Махапрабху, была очень рада получить этот наказ из уст самого Господа. უფალი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს სურვილია, რომ მის მიერ ნავადვიპაში 500 წლის წინათ წამოწყებული სანკირტანის მოძრაობის კეთილის მყოფელი გავლენა მთელ მსოფლიოში გავრცელდეს და კაცობრიობას სიკეთე მოუტანოს. მაგრამ სამწუხაროდ ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს მრავალი ცრუ მიმდევარი ჰყავს, რომელთაც აკმაყოფილებს მარტოოდენ ტაძრის გახსნა, ღვთაებათა გამოსახულებების აღმართვა, შემოწირულობათა აკრეფა და მათი ჭამისა და ძილისათვის გამოყენება. მათ აზრადაც არ მოსდით შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს კულტის გავრცელება მთელ მსოფლიოში. თავად ხომ არაფერი შეუძლიათ, მათიც შურთ, ვინც ამ საქმიანობას ჰკიდებს ხელს. ასეთია ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს თანამედროვე მიმდევართა მდგომარეობა. კალის ეპოქის მძლავრი გავლენა სამწუხაროდ უფალი ჩაიტანიას მიმდევრებზეც ვრცელდება. მათ ის მაინც უნდა გააკეთონ, რომ გამოვიდნენ ინდოეთიდან და მსოფლიოში იქადაგონ მისი კულტი, რამეთუ ასეთია უფალი ჩაიტანიას მისია. უფალი ჩაიტანიას მიმდევრებმა მთელი გულითა და სულით უნდა აღასრულონ მისი ნება, ამასთან დარჩენ ხეზე მომთმენნი და გართხმულ ბალახზე მდაბალნი. Господь Чайтанья Махапрабху желает, чтобы благотворное влияние движения Санкиртаны, основанного 500 лет назад в Навадвипе, распространилось по всему миру и принесло благо всем людям. К несчастью, находится немало таких так называемых последователей Чайтанья Махапрабху, которые довольствуются тем, что строят храмы, чтобы выставлять на показ божества, собирать пожертвования и использовать собранные средства на то, чтобы можно было есть и спать. Им и в голову не приходит проповедовать учение Шри Чайтаньи Махапрабху по всему миру. Но поскольку им самим это не под силу, они начинают завидовать тем, кто это делает. Таково состояние современных последователей Чайтаньи Махапрабху. Могущественное влияние века Кали, увы, распространяется даже на так называемых последователей Господа Чайтаньи. По крайней мере, последователи Чайтаньи Махапрабху должны выезжать за пределы Индии и проповедовать его учение по всему миру, ибо в этом заключается миссия Господа. Последователи Господа Чайтаньи должны исполнять его наказ всем сердцем и душой, оставаясь при этом терпеливее дерева и смиреннее соломы на дороге. Ye yahan dahan lala kare prema phala phalasvane madaloka haila sakalam. ღვთისადი სიყვარულის ნაყოფს იმდენად საუცხოო გემო აქვს, რომ ერთგულის ხელიდან მიღებული უმალვე ათრობს მსოფლიოს ნებისმიერ მცხოვრებს. Плод любви к Богу имеет такой удивительный вкус, что повсюду в мире всякий, получивший его из рук преданного, немедленно пьянеет. აქ აღწერილი უფალი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს მიერ დარიგებული არაჩვეულებრივი ნაყოფი ღვთისადმი სიყვარული. არაერთხელ დავრწმუნდით, რომ ადამიანი, რომელიც ამ ნაყოფზე უარს არ იტყვის და დააგემოვნებს, შეშლილს ემსგავსება და ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს მძღვენით, ჰარე კრიშნა მაჰამანტრით დამთვრალი ყველა მავნე ჩვევას თავს ანებებს. ჩაიტანია ჩარიტამრიტან ეს სიტყვები შეიძლება ყველამ გამოსცადოს. რაც შეგვეხება ჩვენ, ღრმად ვართ დარწმუნებული მაჰამანტრის საშუალებით, ჰარე კრიშნა, ჰარე კრიშნა, კრიშნა კრიშნა, ჰარე ჰარე, ჰარე რამა, ჰარე რამა, რამა რამა, ჰარე ჰარე, ამდენადი ნაყოფის, ანუ ღვთისადმი სიყვარულის გავრცელების წარმატებაში. Здесь описывается чудесный плод любви к Богу, подаренный людям Господом Чайтаньей. Мы имели возможность убедиться на практике, что любой, кто не отказывается от этого плода и решается отведать его, становится без ума от его вкуса и оставляет все свои плохие привычки, пьянея от дара Чайтаньи Махапрабху, Махамантры Харе Кришна. Утверждения Шри Чайтаньи Чаритамриты полностью подтверждаются на практике, и каждый может убедиться в их справедливости. Что же касается нас, то мы твердо уверены в успехе распространения великолепного плода любви к Богу, заключенной в звуках Махамантры Харе Кришна, Харе Кришна, Кришна Кришна, Харе Харе, Харе Рама, Харе Рама, Рама Рама, Харе Харе. Mahamadaka Prema Phala Peta Parikai Matila Sagala Loka Hasen. ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს მიერ გავრცელებული ნაყოფი ღვთისადმი სიყვარული ისეთი მათრობელა, რომ ვინც მას იგემებს და განაღვიდება, მაშინვე შეშლილს ემსგავსება და სიხარულისაგან გალობას, ცეკვასა და სიცილს იწყებს. Плод любви к Богу, раздаваемый Чайтаньей Махапрабху, столь пьянящ, что любой, кто вкусит его и насытится, тут же теряет рассудок и начинает петь, танцевать, смеяться и веселиться. ଖେଦା გადა გადია კეჰათა ჰუნგარ ექიანანდიტანა ჰასე როცა ეს დიდი მებაღე შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ ხედავს ხალხის გალობას, ცეკვასა და სიცილს, ჯოგის მიწაზე კოტრიალს და ისმენს აღტკინებულ შეძახილებს, ბედნიერებისგან სახე უღწიმდება. Видя, как люди поют, танцуют и смеются, катаются по земле и издают радостные возгласы, великий садовник Шри Чайтанья Махапрабху счастливо улыбается. შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს ასეთი დამოკიდებულება მეტად მნიშვნელოვანია მათთვის, ვინც ჰარე კრიშნა მოძრაობას, კრიშნას ცნობიერებას ავრცელებს. ჩვენ ამ ორგანიზაციის ყოველ ცენტრში ვაწყობთ საკვირაო დღესასწაულებს და როცა ვხედავთ, რომ სტუმრად მოსული ხალხი გალობს, ცეკვავს, მიირთმევს პრასადს, გახარებულია და ყიდულობს წიგნებს, დარწმუნებული ვართ, რომ ამას შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუც ესწრება და მეტად კმაყოფილია. ამიტომ ისკონის წევრებმა სულ უფრო უნდა გაზარდონ ეს მოძრაობა იმ წესების დაცვით, რაც ამ მოძრაობის საფუძველს წარმოადგენს. ამით კმაყოფილი შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ გაუღიმებს მათ, მოჰყვნენ საკუთარ წყალობას და მოძრაობა წარმატებული იქნება. Такое отношение Шри Чайтаньи Махапрабху очень важно для участников движения сознания Кришны. В каждом центре нашей организации ИСККОН мы устраиваем по воскресеньям пиры любви, и когда мы видим, как люди, которые приходят в наши центры, поют, танцуют, вкушают прасад, радуются и покупают книги, мы наверняка знаем, что Шри Чайтанья Махапрабху присутствует при этом и что он очень доволен всем происходящим. Поэтому члены ИСККОН должны расширять наше движение все больше и больше, придерживаясь тех же принципов, на которых оно держится по настоящее время. Довольный этим Шри Чайтанья Махапрабху с улыбкой посмотрит на них и дарует им свои благословения, что обеспечит движение сознания Кришны полный успех. Ei malagaraghaya, ei prema phal, niravadhi madarahe vivasha vihval. დიდი მებაღე უფალი ჩაიტანია თავად მირთმევდა ამ ნაყოფს. მისი გემოსგან გონება ერეოდა და უმწეო და აფორიაქებული ჩანდა. Великий садовник Господь Чайтанья сам вкушает тот плод и, отведав его, теряет рассудок от его вкуса, так что кажется беспомощным и взволнованным. შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ ხალხს ასწავლის იმას, რასაც თავად აკეთებს. იგი ბრძანებს: აპანი აჩარი ბაქთი კარილა პრაჩარ. სანამ სხვებს რამეს ასწავლი, ჯერ თავად უნდა მოიმოქმედო. ასეთია ნამდვილი მასწავლებლის მოვალეობა. სანამ ადამიანი თვითონ არ მიჰყვება იმ ფილოსოფიას, რომელსაც ქადაგებს, მის სიტყვებს ძალა არ ექნება. ამიტომ საჭიროა არა მხოლოდ ჩაიტანიას ფილოსოფიის გაგება, არამედ მისი ცხოვრებაში გატარებაც. Шри Чайтанья Махапрабху учит людей тому же, что делает сам. Он говорит Апани Ачари Бхакти Карила Прачара. Прежде всего нужно начать действовать самому, а потом уже учить других. Так поступает настоящий учитель. Пока человек не поймет до конца философию, которую он проповедует, его проповедь не будет успешной. Поэтому нужно не только изучать философию Чайтаньи, но также жить по ней. ჰარე კრიშნა მაჰამანტრის გალობისას შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ ზოგჯერ გონებას კარგავდა და საათობით უგონოდ იყო. თავის შიქშაშტაკაში იგი ამბობს. Произнося Махамантру Харе Кришна, Шри Чайтанья Махапрабху иногда терял сознание и оставался в таком состоянии по много часов подряд. В своей шикшаштаке он молится. යුගායුධම් නිමේෂේන චක්ෂුෂා ප්‍රවෘෂා ඉදම් ශුන්‍ය ඉදම් ජගත් සර්වම් ගෝවින්ද විරහේන მე. ო გოვინდა, შენთან განშორებით წამი საუკუნე მგონია, ცრემლები ნიაღვარივით მდის, უშენოდ მთელი სამყარო დაცარიელებულია შიქშაშტაკა მეშვიდე. ასეთია ჰარე კრიშნა მაჰამანტრის გალობითა და ღვთისადმი სიყვარულის ნაყოფის გემოს გასინჯვით მიღწეული სრულყოფილება, რომელიც თავად შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუმ გვიჩვენა. არ შეიძლება ამ საფეხურზე მყოფთა ხელოვნურად მიბაძვა, მაგრამ ვინც მონდომებით და გულწრფელად იცავს მარეგულირებელ პრინციპებს და ჰარე კრიშნა მანტრას გალობს, მოვა დრო და ეს ნიშნებიც თავისთავად გამოვლინდება, თვალები ცრემლებით აივსება, მაჰამანტრის სიტყვები ყელში გაეჩხირება, გული კი ექსტაზით ავთოლთოლდება. შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ ამბობს, რომ არ შეიძლება ამ მდგომარეობის მიბაძვა. ერთგული მოთმინებით უნდა ელოდოს იმ დღეს, როცა ექსტაზის ასეთ ნიშნებს მისი სხეული თავისთავად გამოავლენს. О, Говинда, в разлуке с тобой каждое мгновение длится для меня 12 лет, а то и дольше. Слезы льются из моих глаз, словно потоки дождя, и весь мир становится пустым, когда в нем нет тебя. Такого совершенства достигает тот, кто повторяет мантру Харе Кришна и вкушает плод любви к Богу, как это показал Шри Чайтанья Махапрабху. Разумеется, нет смысла подражать тем, кто находится на столь высоком уровне, но если человек настроен серьезно, если он искренне следует регулирующим принципам и повторяет мантру Харе Кришна, то придет время, когда все эти признаки проявятся у него сами собой. Глаза такого человека наполняются тогда слезами, наполнятся. Звуки Махамантры застрянут в горле, а сердце его заколотится от экстаза. Шри Чайтанья Махапрабху говорит, что этому состоянию нельзя подражать. Нужно просто с нетерпением ждать того дня, когда признаки экстаза проявятся в нашем теле. ჰარე კრიშნა, დღეს მე მგონი ამით დავამთავრებ ამ სასწავლი კომენტარებით. Наверное, сегодня мы остановимся на этих потрясающих комментариях. ნუ ჩვენ ვართ წმინდა სახელის მსახურები. Мы являемся слугами святого имени. რაც უფრო ყურადღებით და წმინდად გავიმეორებთ წმინდა სახელს, სიწმინდის გარკვეულ მომენტში ეს სიმპტომებიც გამოგვივლინდება. И чем мы чище, с большим вниманием и чистотой будем произносить святые имена, то все эти признаки тоже начнут проявляться в нас. მაგრამ ჩვენ არ შეგვიძლია მივბაძოთ ჰარიდას თაქურას, რომელიც მხოლოდ მანტრას იმეორებდა. Но мы не сможем подражать Харидас Тхакуру, который, ну, только и делал, что повторял мантры. ამიტომ უნდა ვასრულოთ პრაქტიკული სამსახურიც. Мы также обязаны исполнять и практическое служение. აი ამ რომელიც ჩვენი მოძრაობის გავრცელებას ემსახურება. Служение, которое помогает распространению нашего движения. ძალიან ყურადღებით ვიკითხოთ შრილა პრაბჰუპადის წიგნები. Мы должны читать книги Шрилы Прабхупады с великой внимательностью. და ერთ მშვენიერ დღეს აი ჩვენც ჩაიტანია მահაპრაბჰუსავეთ გონებას დავკარგავთ, გავგიჟდებით მანტრის. И в один прекрасный день, подобно Чайтанье Махапрабху, мы тоже потеряем рассудок и одурманимся в экстазе. მაგრამ დღესაც კი აი ჩვენ ვხედავთ, როცა კირტანებია ტაძარში, სტუმრები ძალიან მოწონთ ისინიც ცეკვავენ, მღერიან. И по сей день мы тоже можем наблюдать, когда проводим киртаны в храме, то пришедшие гости, они тоже включаются в пляс и в песнопение, им это очень нравится. აი წარმოიდგინეთ, როცა კირტანს ვიმღერებთ პრემათი, სიყვარულით. А представьте, что произойдет, когда мы будем воспевать киртан с премой, с любовью. ეს არის ჩაიტანია მահაპრაბჰუს მოძრაობა. და აი ამ ნაყოფს არიგებდა ის. В этом и заключается движение, суть движения Чайтаньи Махапрабху. Вот этот плод он и раздавал всем. ჰარე კრიშნა, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. Харе Кришна, большое спасибо за внимание. ხომ არა გაქვთ რაიმე შეკითხვა ან კომენტარები? Может, у вас есть какие-нибудь вопросы или комментарии? ჰარე კრიშნა, ნანდა პრია პრაბჰუ. ჰარე კრიშნა ბატონო. უბრალოდ მიიღეთ ჩემი თაყვანისცემა. უღრმესი მადლობა შესანიშნავი ლექციისთვის. მე ესეთი შეკითხვა მაქვს. ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ ამბობს, რომ ის არის მოხსენიებული აქ როგორც მებაღე, ტრანსცენდენტული მებაღე და ესე იგი ის ამბობს, რომ მიირთვით ეს ნაყოფი თქვენ გაძეხით, ასე რომ ვთქვათ, ბრჭყალებში დანაყდით ბოლომდე და მერე გაავრცელეთ ყველაზე. და ისე ამბობს ამას, თითქოს ძალიან მარტივი იყოს, რომ ეს მიირთვა ეს ნაყოფი. ხო და აი ეს ნაყოფი როგორ უნდა მიირთვა? ისე რომ ნამდვილად ეს ნაყოფი იყოს. Шри Чайтанья Махапрабху здесь себя называет садовником и предлагает плоды для вкушения, но и наставляет нас вкушать их. Да, но это так звучит, как будто вкушать эти плоды очень легко. Но как по-настоящему нужно правильно их вкушать? მიუხედავად იმისა, რომ აი ვინც წიგნებს, შენ კარგად იცი წიგნებით რო გადიხარ, როცა მთელია, ასე ვთქვათ, სწორი დამოკიდებულებით ავრცელებ წიგნებს, რამხელა ექსტაზს განიცდი. Тебе, наверное, это хорошо известно. Когда выходишь распространять книги, например, и когда ты это в правильном настроении делаешь, то ты испытываешь неимоверное счастье. იმიტომ რომ იმ დროს აი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ განსაკუთრებულ. წყალობას გაძლევს, მას ძალიან უხარია ეს რასაც აკეთებს. Потому что в этот момент Шри Чайтанья Махапрабху дает особую милость, так как он очень рад этим действиям. მაგრამ შენი ერთგული მსახურება თუ იქნება მხოლოდ იმაზე, რაც შეიძლება მეტი წიგნი გავავრცელო და დაივიწყებ წიგნების შესწავლას, მანტრის წესიერად კითხვას და ასე შემდეგ, რაღაც მომენტში რაღაც გამატერიალურდება ეს საქმე. Но если ты сделаешь в своей практике упор только на распространение книг и забудешь повторение мантры и другие виды служения, то в какой-то момент это все как бы трансформируется в материальные действия. ამიტომ აი ეს პრაქტიკული საქმეობა და პლუს ჩვენი სადჰანა არის, ამას თუ გააკეთებ, ჩათვალე რომ სწორად იგემებ ამ ნაყოფს. Поэтому важно практическое действие, практику совмещать с садханой. И если мы это делаем, то можно считать, что мы на правильном пути. თუ რაღაც მომენტში ამბობენ, მე არ გამომიცდია, რომ ადამიანი განიცდის უკვე აი ამ კრიშნასთან განშორებას და ყველა ამ უდიდეს გრძნობას. ეს როცა მოვა, ამაში ეჭვი არ შეგვებარება, როცა ამას მივხვდებით. И, как говорится, хотя я сам не чувствовал пока это, в свое время приходят эти чувства возвышенные в любви и в разлуке и так далее. И когда они наступят, у нас не будет в них сомнения, надо просто дожидаться этого момента. არა უშავს? Ответом довольны? მადლობა. Спасибо большое. ეხლა უნდა წავიდე ცოტა ხანში, კოპენჰაგენში უნდა წავაკითხო შრიმად ბჰაგავატა. Нанда Прия Прабху должен нас покинуть, потому что спустя некоторое время он должен в Копенгагене давать лекцию. Туда ему нужно направиться. Огромное спасибо, Нанда Прия Прабху. Пожалуйста. МадЛоба. Спасибо вам большое. Харе Кришна. И за удивительный ответ. Харе Кришна. Харе Кришна. გადასარევი პასუხებისთვისაც უღრმესად მადლობელი ვართ. ერთი რაღაცის თქმა შეიძლება? კი. სანამ ყველა დაიშლება. კი, გითხრა. შეიძლება მეშლება ზუსტად არ ვიცი, მაგრამ როგორც ვიცი, დღეს რათა მატაჯის აქვს დაბადების დღე. აა. მთელი გულით. ულოცავთ რათა ფავას, ულოცავთ. რათა ფავა მატაჯი. ჰარე კრიშნა. მე მგონი გავიდა მე მგონი რათა ფავა მატაჯი. გადაეცით. დღეს ტაძარში ვიულოცოთ. ჰარე კრიშნა, ულოცავთ, ულოცავთ. ულოცავთ და მადლობა კარგი სამსახურისთვის. День рождения Радха Павы Матаджи, она, к сожалению, уже вышла из чата, но сегодня мы ее в храме поздравим. ჰარე კრიშნა. ძალიან კარგი. ჰარე კრიშნა. հարიბო, ჰარე კრიშნა. მადლობა. ჰარე კრიშნა, მადლობა, მადლობა..